დღეს როგორც საქართველოში, ასევე მთელ მსოფლიოში უძრავი ქონების შეძენაზე პრაქტიკულად ბუმია. ერთ-ერთი მთავარი ფაქტორი, რამაც ეს მსოფლიოში განაპირობა, მიგრაციასთან ერთად არის ტექნოლოგიური კომპანიების აქციების ფასების მნიშვნელოვანი რყევა. Და ფაქტიურად გამოჩნდა, რომ უძრავი ქონება შეიძლება ჩაითვალოს როგორც ყველაზე მყარი საინვესტიციო პროდუქტი. Როგორც უკვე აღვნიშნე, საქართველოში ყოველთვის იყო და ეხლა კიდევ უფრო გამძაფრებულია მომხმარებლის მხრიდან უძრავ ქონებაზე ინტერესი. ალბათ ეს სიმძაფრე ჩვენს ბაზარზე მასიურად უფრო იმან გამოიწვია, რომ მეზობელი ქვეყნებიდან საკმაოდ მაღალია შემოდინება და თუ გადავხედავთ ბოლო სტატისტიკურ მონაცემებს, ძალიან შეცვლილია სურათი და გაზრდილია მაჩვენებლები ინვესტორთა სასარგებლოდ. აქედან გამომდინარე, სულ უფრო და უფრო იზრდება იმ ადამიანების რიცხვი, ვინც უძრავ ქონებაში ფულის ინვესტირებას ახდენს. მაგრამ ძალიან საინტერესო ერთი ფაქტი. თუ რამდენად აქვთ გააზრებული ამ ადამიანებს ან ინვესტორებს, ვინის თუ სხვა ტიპის ქონების შეძენის შემთხვევაში რეალურად რა უკუგებაზეა საუბარი, რა უნდა გაითვალისწინონ, რომ სწორედ განკარგონ საკუთარი ფინანსები. ისიც უნდა ითქვას, რომ უძრავი ქონება იშვიათ საინვესტიციო ინსტრუმენტების რიცხვს მიეკუთვნება, რისთვისაც ბანკიდან სესხის აღება მარტივია, რადგან მყარი აქტივია და საფინანსო ინსტიტუტის მხრიდან მაღალ სანდოობას იწვევს. ამასთან, დროთა განმავლობაში უძრავი ქონებიდან მიღებული შემოსავლების წილი იზრდება, რადგან კლებულობს სესხის ძირი და რასაც ემატება ქირის ფასები. ეს ყველაფერი სტაბილურად გრძელვადია ამ პერიოდში ზრდის ფასებს და მთლიანობაში უძრავ ქონებაში შესამჩნევად იზრდება სარგებლის მიღებაც. ეკონომიკის განვითარებასთან ერთად უძრავ ქონებაზე მოთხოვნა იზრდება და ფასები მუდმივად მყარდება, როგორც უკვე აღინიშნა. პასიური ეკონომიკური მდგომარეობის პერიოდში თუ კრიზისის დროს მოკლევადიანი ეფექტი ყველაზე ნაკლებად სწორედ უძრავ ქონებაზე ისახება, ხოლო გრძელვადიან პერიოდში უძრავი ქონების ფასები სტაბილურად მზარდია და ბოლოს ეს არის აქტივი, რომელსაც თქვენ მართავთ. უძრავი ქონების შეძენა სრულად თქვენს თავისუფალ ნებაზეა დამოკიდებული. თუ პირობითად იზრდება მოთხოვნა კომერციულ ფართებზე, თქვენ არჩევანს მაღალ შემოსავლიან კომერციულ ფართს შეაჩერებთ ან საცხოვრებელი სახლში ეცენტ მოკლიან გრძელვადიანი გაქირავებისთვის. რაც შეეხება მიწას, სტრატეგიულად სწორად ჩერჩეულ ადგილას არსებული მიწის საკუთრება შეიძლება წარმოუდგენლად დიდი სარგებლის მომტანიც იყოს, რადგან ინვესტორები მუდმივად მზად არიან ამგვარ მიწაში დააბანდონ საკუთარი კაპიტალი. რომ შევაჯამოთ, ეს არის აქტივი, რომელიც მართლა აბსოლუტურად თქვენზეა დამოკიდებული და ნებისმიერ შემთხვევაში შეგიძლიათ გაყიდოთ და ამოიღოთ საწყისი ინვესტიცია. უძრავ ქონებაში ინვესტირება საქართველოში ისიც ამარტივებს, რომ გაზრდილია კომპანიების ჩამონათვალი და სამშენებლო ობიექტები, რაც ბაზარზე კონკურენციას ზრდის. ეს ყველაფერი ჯამში ადამიანებს უძრავი ქონების შეძენას უფრო მეტი შესაძლებლობას, უფრო კარგი პირობებით აწევს. მოკლედ, ყველაფერი, რაც დროთა განმავლობაში დანახარჯზე მეტ მოგებას იძლევა, კარგი ინვესტიციაა, რაღაც ასე ზრული გამონათქვამი შეიძლება იყოს. და მოდი გამოვთვალოთ, რამდენად პოპულარულია ინვესტორებში თანხის ჩადება მშენებლობასა და დეველოპმენტში და რა მოგებას იძლევა ის რიგითი მოქალაქეებისთვის თუ მსხვილი ინვესტორებისთვის. ამაში ჩვენი სტუმრები დაგვეხმარებიან. დღეს უძრავი ქონების პროსპექტის სტუმრები არიან გიორგი ყიფიანი, უძრავი ქონების კონსულტანტი და შალვა ახრახაძე, საკონსულტაციო კომპანია ფინანსური ლაბორატორიის დირექტორი. და დავიწყოთ გიორგისთან საუბარი, რომელიც გვერდდება პირდაპირ ეთერში. დღემშვიდობისა ბატონ გიორგი, მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად. პირველ რიგში მოთქვათ უცხოური კაპიტალის მიმართულებით, ვინ ახორციელებს და საქართველოს რამდენად შეიძლება განხილული და საინტერესო იყოს უცხოური კაპიტალის თვალსაზრისით. გამარჯობა, მადლობა მოწვევისთვის. ჩვენ მუშაობთ კონკრეტულ წრესთან ინვესტორების, რომლებიც დაინტერესებული არიან განვითარებადი ბაზრებით. დღეს ევროკავშირში იზრდება ინფლაცია, რაც იწვევს იმას, რომ იწევს საპროცენტო განაკვეთები და შესაბამისად კლებულობს მოთხოვნა საცხოვრებელ ბინებს. ასე რომ საქართველოს ამ თვალსაზრისით, როგორც განვითარებადი ბაზარი, საინტერესო, იმიტომ რომ როგორც თქვენ აღნიშნეთ, მიგრაციის და გამო და რა თქმა უნდა სხვა ფაქტორებისაც გამო, ჩვენთან ფასი იზრდება და მიწოდებაც მზარდია. ამიტომ ჩვენ ევროკავშირთან შედარებით კარგ ფორმაში ვართ და შესაძლოა საინტერესო ვიყოთ იმ ნიშური ინვესტორებისთვის, რომლებიც განვითარებად ბაზრებზე ინვესტიციას ეწევა. ანუ რეალურად შეიძლება ევროკავშირი აგვიქვათ როგორც ჩვენი, ესე ვთქვათ, ევროკავშირიდან ინვესტორები, როგორც პოტენციური ინვესტიციის მომტანი საქართველოს უძრავი ქონების ბაზარზე? დიახ, რა თქმა უნდა, ეს არ არის მოცულობითად რაოდენობრივად ის ბაზარი, რაც სტანდარტულად პოსტსაბჭოთა ქვეყნის ინვესტორები არიან საქართველოსთვის, იმიტომ ისინი იცნობენ საქართველოს. მაგრამ ჩვენისთანაც მუშაობთ, ეს ადამიანები ინტერესდებიან და შესაძლოა მომავალში, განსაკუთრებით იმის ფარგლებში, რომ ჩვენ შესაძლოა მივიწევთ ევროკავშირისკენ ასოცირების ხელშეკრულებისა და სხვა ფაქტორების გამო, სხვადასხვა ინტეგრაციის გამო,
მომავალში ევროკავშირის ქვეყნებიდან ინვესტორები გახდნენ ძალიან სტაბილური წყარო. შეგვიძლია რომ იმ ქვეყანა გამოვყოთ, საიდანაც უფრო აქტიურია და მოთხოვნა მზარდია. ისევ და ისევ აღმოსავლეთ ევროპის ქვეყნები ალბათ, რადგან ეს სწორედ აი ცნობადობის ხარჯზე ხდება ყველაფერი. ჯერჯერობით დასავლეთ ევროპაში უფრო რთულია კაპიტალის წამოღება, რადგან ჯერ ქვეყნით უნდა დაიწყო ახსნა განმარტებები და ბოლოს მიდეხარ კონკრეტულ პროექტამდე. ამიტომ იქ მეტი მუშაობაა საჭირო, თუმცა კაპიტალის ჭარბად არის. ანუ აღმოსავლეთ ევროპის ქვეყნებს უფრო მაღალი სანდოობა აქვთ ჩვენი ბაზრის მიმართ შედარებით. ცნობადობა აქვთ პირველ რიგში, რაც განაპირობებს დიალოგში მონაწილეობის სურვილს და აქედან ათვლის წერტილი უფრო მარტივია. რა როლს ასრულებს ამ პროცესში, არ ვიცი, აქტიურობა, თუნდაც რაღაცა მოლაპარაკებები, ცნობადობის გაზრდა, თუნდაც ნაცნობაზრებზე, რომ ვთქვათ, საქართველოში განხორციელდეს ინვესტიციის წამოღება და რა ვთქვათ, რომელიმე მეზობელ ქვეყანაში, აი ეს როლი, ურთიერთობა, რაღაც დაინტერესება ნაკლები ბიუროკრატიით და ასე შემდეგ, რამდენად მნიშვნელოვანია იმისათვის, რომ ინვესტიციების მოცულობა საქართველოს ბაზარზე იყოს მზარდი. მე ვფიქრობ, ნებისმიერი აქტიობა უფრო თავად კონკრეტული კომპანიის პასუხისგებლობა, რამდენად ის თავდაუზოგავად ცდილობს, რომ მოიძიოს ახალი ინვესტორები განსხვავებული ქვეყნებიდან. თუ თქვენ სახელმწიფო ჭრილში მეკითხებით, მე არ ვარ ამ მიმართულებით ჩართული, ზუსტად არ ვიცი, მაგრამ რა თქმა უნდა, ქვეყნის პოპულარიზაციას ჩვენ ვიცით, რომ ტურისტულ მხრივ ამას დიდი შედეგი მოუტანია საქართველოსთვის და ალბათ ტურისტული ნაკადების მოცემულობამ განაპირობა სწორედ უძრავ ქონებაზე მოთხოვნას, ამიტომ ეს არაპირდაპირ შედეგიც ნახეთ. ნებისმიერ შემთხვევაში იქნება ეს სახელმწიფო, თუ ეს იქნება კერძო იურიდიული პირი, აქტივობას გადამწყვეტი მნიშვნელობა აქვს, რადგან ერთ და ორ ინვესტორის დარწმუნებით შენ შემდგომ ქმნი გაკოლ ქსელს, რომელთაც შეგიძლია უკვე მათ შემდეგ სხვა საფეხურზე გახვედრა სხვა ინვესტორებს მიწვა. აი რა არის ის კონკრეტული დეტალები, რაც თუნდაც თქვენი გამოცდილებით აინტერესებს ინვესტორს? რაღაცა რამოდენიმე კრიტერიუმით შეიძლება რომ ეს დავახასიათოთ, რაღაცა ღერძივით რომ ავიღოთ, რომ შემდეგ გავითვალისწინოთ. ჩვენი ლოგიკით ზოგადად განვითარებად ბაზარზე ვინც ეძებს ინვესტიციას, ის მზადაა მიიღოს მაღალი რისკი, მაღალი უგების ფასად პირველ რიგში. და ჩვენ კონკრეტულ პროექტს რო გავდივართ, იქ საინვესტიციო შეთავაზებაში თავისთავად მოცემულია ბაზრის კვლევა, მოცემულია ფინანსური მოდელი და ზოგადად იურიდიული სტრუქტურა გარიგების იმისთვის, რომ ინვესტორს სრულყოფილად ესმოდეს, რასთან აქვს შეხება. და საბოლოო ჯამში უკვე როგორც თქვი, თუ მისთვის ნაცნობია საქართველო, ნამყოფია აქ, მეგობრები ყავს, გაცილებით უფრო ადვილად იღებს ამ გადაწყვეტილებას. თუ მისთვის უცნობია ეს ამბავი, მაშინ უნდა მოხდეს ორგანიზება, ჩამოყვანის დამეგობრება და რაღაც გარკვეული რიტუალების მერე უფრო ადვილად ხდება მისგან კაპიტალის აწევა. და ვის და ვის შორის აი კონკურენციაში რომელ ქვეყნებთან შევდივართ, რა ინვესტორები ფიქრობენ, რომ ან საქართველოში ჩადონ ფული, ან სხვა რომელ ბაზრებზე? დღეს უკვე ჩვენ რეგიონში მე მგონი ერთადერთი კარგი არჩევანი ვარ დარჩენილი სამწუხაროდ, რადგან ჩვენ მეზობლებში აქტიური საბრძოლო მოქმედებები მიდის და ამ თვალსაზრისით საქართველოს ჯერჯერობით და ალბათ საშუალოვადიან პერსპექტივაშიც პირველი იქნება მათთვის, ვინც აქეთ ფიქრობს კაპიტალის განთავსებას. მიმდინარე მოვლენებმა ხვარში აფერხა და დააპაუზა ერთგვარად ინვესტორები, ვინც არ ვიცი გეგმავდნენ ამ პერიოდის განმავლობაში საქართველოში ინვესტირებას. დიახ, რა თქმა უნდა, ძალიან ისეთი ფაქტორია, რომ მაინც უცხო თვალისთვის ძალიან ისე რისკი ზონაა და რთულია. თქვენც ალბათ მათ შემთხვევაში ასე იფიქრებდით, მაგრამ თუ ადამიანს უკვე აქვს გაკეთებული ინვესტიცია, მისთვის უფრო ადვილია გაიგოს შინაარსი და მოყვება უფრო ადვილად. მაგრამ რა თქმა უნდა, ჯამში ეს ძალიან შემოწმება. ზოგადად ცუდი პერიოდი დაგვემთხვა, ხო, პანდემია, ეხლა ომები და ცოტა უფრო შენელებულია პროცესი, როცა პრინციპში ძალიან კარგი ტენდენცია იყო მანამდე. თუმცა ამ ფონზე, ეხლა ჩვენ წინა გადაცემებშიც ვისაუბრეთ, რომ ესე იგი, გაყიდვების რაოდენობა, სტატისტიკა არის აბსოლუტურად პოზიტიურისკენ წასული. ფასების ზრდაც, როგორც გასაყიდი უძრავი ქონების გაქირავებაც, ყველა მხრივ ძალიან პოზიტიური ნიშნები აქვს, რა და ამას რამდენად სწრაფად, ამაზე რამდენად სწრაფად რეაგირებენ ინვესტორები, იმიტომ რომ ეს რეალურად არის შესაძლებლობა, რომელიც შეიძლება ხელიდან არ უნდა გაუშვა. თუ მაინც რაღაც დიდი დრო ჭირდება გადაწყვეტილებისთვის, როგორ ხდება? სწორვზანებთ, ანუ ის რაც ახლა მიგრაციამ განაპირობა არ არის ნამდვილად ხელიდან გასაშვები. ძალიან კარგია ეს მზარდი ამბავი და ალბათ სუნცირე მოკლევადიანი პერიოდი შენარჩუნდება. შეიძლება უფრო დიდი ხანიც ნახოთ, რომ ფასები გაიზარდოს ან ამ ნიშნულზე დასტაბილურდეს. ეს ფაქტორი თავისთავად და ის რომ ეს მიგრაციით არის განპირობებული, გასაგებია ყველასთვის, იმიტომ რომ ნუ ორჯერ ორი ოთხია და ყველას ესმის.
კვლავ იმას თუ უბრუნდებით, რამდენად ადვილად დასაყოლებლები არიან ევროკავშირის ქვეყნებიდან ინვესტორები საქართველოში ფულის განთავსებაზეც, ისე მივდივართ იმ მეთოდურ მუშაობაზე. ამას ვერ გავექცევით, როგორი აქ გარემოც არ უნდა იყოს ჩვენთვის ადგილობრივი. აი რა ტიპის ინფორმაციას ითხოვენ, არ ვიცი, კვლევებს ითხოვენ, რაღაცა სასამართლოს მიმართულებით არსებულ მდგომარეობას? რა არის მთავარი გადამწყვეტი ინვესტირებამდე? პირველ რიგში ფინანსური ნაწილი და ბაზრის კვლევა იმისთვის, რომ წარმოადგენა შეექმნას ადამიანს, რა უკუგებებზე აქვს საუბარი და რითი არის გამყარებული ეს უკუგებები. ჩვენ რასაც დიდ ყურადღებას ვაქცევთ, არის იურიდიული სტრუქტურირება, ისე გარიგების, რომ რადგან დეველოპმენტს ვაფინანსებთ, მაქსიმალურად დაცული იყოს, ანუ არსებობდეს კონტროლის მექანიზმები, რომელიც საშუალებას მისცემს კერძო ინვესტორს, მიუხედავად ცუდი სცენარისა, მაინც ის კაპიტალი გარკვეულწილად შეინარჩუნოს და გავიდეს გარიგებიდან. ამიტომ ეს არის ძალიან ესეთი მეთოდური და ძალიან კონკრეტული მუშაობა კონკრეტულ იურისტთან. ესე ზოგადად თავისთავად ქვეყანაში ვიზიტი ბევრს აკეთებს, ზოგადი მაკროეკონომიკული განმარტებებიც საქმეა, მაგრამ უკვე კონკრეტულ პროექტზე რომ გავდივართ, ეს არის მისი კონკრეტული პროექტის ეკონომიკა და ის თუ როგორ შეიძლება ვიყოთ დაცული. პირველი, რასაც ყველა ფიქრობს, არის რომ ჩავდებ კაპიტალს, შევძლებ თუ არა მის უკან დაბრუნებას. ამიტომ ჩვენ ვცდილობთ რომ მაქსიმალურად კონკრეტული პასუხები გავცეთ ამ მიმართულებით. მარჟებზეც ერთი კითხვა რომ დავსვა. ჩვენ ერთ-ერთ გადაცემაში ყავდა არქის გენერალური დირექტორი ბატონი შიო, რომელმაც გითხრა რომ საკმაოდ გონივრული მარჟებია დღეს ამ ბიზნესში. გავგონცინეთ 2008 წლიდან და იმ პერიოდის და იმ პერიოდის ეს გონივრული მარჟები ამ აღმოსავლეთ ევროპელი ინვესტორებისთვის როგორია? შეიძლება მათთვის ან ძალიან მაღალია, ან პირიქით. ეს რამ სათავეში კიდევ ერთი პლუსი საქართველოს რაც აქვს, განვითარებულ ბაზრებთან შედარებით, არის ის, რომ თვითღირებულება მშენებლობის ჩვენთან არის ნაკლები. ანუ ინვესტიციის განხორციელება ჩვენთან ნაკლები მოცულობით არის შესაძლებელი და ეს რაც ბილეთის ფასი არის დაბალი უფრო შემოსვლის და მოსინჯვის. და ესეც დამატებით კარგი ფაქტორია. უგებებთან დაკავშირებით, რა თქმა უნდა, დამოკიდებულია კონკრეტულ პროექტზე, რომელ სეგმენტზე საუბრობთ. ჩვენ რასაც უყურებთ, ეს დაახლოებით 25-35%-ამდეა წლიურ უგებას გულისხმობს. მაგრამ ნუ ბევრი თავად ინვესტორის გემოვნებასაც გააჩნია. შესაძლოა მან უპირატესობა ლიკვიდურობას მიენიჭოს უგებასთან მიმართებით და სურდეს უფრო სწრაფად დაიბრუნოს თანხა, მაგრამ ნაკლები უგები. ეს ძირითადად ხდება ტრადიციულად ორ სამ ქალაქზე, რომელიც სადაც აქტიურია გაყიდვები, ბათუმი, თბილისი. თუ არის რაღაც გამონაკლისი არსებ ახალი ქალაქები, სადაც შეიძლება საინტერესო იყოს მათთვის? სწორ ვზანებთ ბათუმი, თბილისი, რა თქმა უნდა, პირველ შემთხვევაში, პირველ რიგში, მაგრამ ჩვენ ვცდილობთ, რომ აი ეს კურორტული ზონების ნაწილზეც შევთავაზოთ საინტერესო პროექტები. რაც ეგრეთ წოდებული gated community რაც არის, ან რაღაცა განსხვავებულ პროექტებს აქაც ვეძებთ, რომ იქნებ იქ შეიძლება საინტერესო იყოს და ამასაც თავისი მომგებიანია. მადლობა გიორგი, თქვენი დროისთვის, მადლობა რომ იყავით ჩვენი სტუმარი. გიორგი ყიფიანი პასუხობდა უძრავი ქონების პროსპექტის კითხვებს.